გორის სახელმწიფო უნივერსიტეტში მე-20 საუკუნის მოღვაწის, ინტელექტუალის, მკვლევარისა და მთარგმნელის, დავით ონიაშვილის ხსოვნისადმი მიძღვნილი ღონისძიება და წიგნების, დავით ონიაშვილის თარგმანი, იულიუს კეისარი და თინათინ სიხარულიძის ავტორობით დავით ონიაშვილის ფენომენის პრეზენტაცია მოეწყო. წიგნი დავით ონიაშვილის ფენომენი წარმოადგენს გორელი ინტელექტუალის მრავალმხრივ პორტრეტს, სახელმწიფო მოღვაწის, ერუდიტის, პოლიგლოტისა და მთარგმნელისა, რომლის შემოქმედებაში განსაკუთრებულად იკვეთება ბაირონის რეცეფცია და შექსპირის ქართული თარგმნის ტრადიციის გაგრძელება. წიგნები დაიბეჭდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გამომცემლობის მიერ აკადემიკოს ინესა მერებაშვილის სამეცნიერო რედაქტორობით. მე გახლავთ დავით ონიაშვილის შვილიშვილი. მისი ხელნაწერები ჩვენ სახლში არ ინახებოდა, ეს თარგმანები, ხელნაწერი ყველაფერი ინახებოდა. ძალიან მადლიერი ვარ დღევანდელი საღამოსი, რომ ეს საღამო და ამ წიგნის პრეზენტაცია არის მისი სახელის, ასე ვთქვათ, უბრალოდ იყო რეპრესირებული და არ შეიძლებოდა, ასე ვთქვათ, ეს დამალული იყო ჩვენს ოჯახში მისი ეს ხელნაწერები და მე უკვე 90-იან წლებში, როდესაც შერბილდა, ასე ვთქვათ, სიტუაცია, მე მოხდა ნელ-ნელა მისი სახელის გამჟღავნება და დაინტერესება მისი თარგმანებით, მისი ნაწარმოებებით. ის არის საქართველოს დამოუკიდებლობის აქტზე ხელისმომწერი და მებრძოლი საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლებისთვის. მე დამიკავშირდა ქალბატონი თინათინ სიხარულიძე, როგორც ვიცი, საჯარო ბიბლიოთეკიდან, ბიბლიოთეკაში მიაწოდეს ჩემი კოორდინატები და აქედან მოხდა ჩვენი შეხვედრა და ქალბატონ თინას დაუღალავი შრომით და მისი, ასე ვთქვათ, დიდი დამსახურებით მოხდა ამისი გამოქვეყნება და დავით ონიაშვილი დაბადებულა 1893 წელს გორში, სოფელ ხიდისთავში. და გორში მაჭავარიანების სტამბაში დაბეჭდა წიგნი ბაირონიზმი და მსოფლიო მწუხარება წინა საუკუნის დასაწყისში. და ეს არის პირველი მონოგრაფია ბაირონზე საქართველოში. მე ვარ ბაირონოლოგი. ეს შევიტანე დიდ საერთაშორისო მონოგრაფიებში, ჩემი ნაწილი თიქიც ასე და გავაცანი სამყაროს, იმიტომ რომ არის ძალიან მაღალი დონის აკადემიური მონოგრაფია. პატარა, მაგრამ ძალიან ტევადი და იქიდან მოყოლებული ვეძებ და დავავალეთ ჩემს ყოფილ დისერტანტს თინა სიხარულიძეს, რომ არქივებში დაეძებნა. პოლიტიკურად ის ცნობილია, მაგრამ როგორც მკვლევარი, მთარგმნელი, ანგლისი, გერმანისტი, ამის შესახებ სამყარომ საქართველოში არ იცოდა და ასევე. და ოჯახს რომ მივაგენით, იქ აღმოჩნდა 100 წლის წინ თითქმის ნათარგმნი უილიამ შექსპირის იულიუს კეისარი, რომელიც გამოვეცით ასევე და დღეს დავით ონიაშვილზე ერთი წიგნია და მეორე კიდე შექსპირი იულიუს კეისარი, ორივე წიგნის პრეზენტაცია.